მოგესალმებით, თქვენ უსმენთ გადაცემას თავისუფალი აზრი, რომელიც გადის რადიო ჯიბას ეთერში FM 94.3. ჩვენი გადაცემა მხარდაჭერილია ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს მიერ. ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი არის 923-953. შეგიძლიათ გადაცემის მსვლელობის დროს დაგვირეკოთ დასვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები, ან კი გამოთქვათ თქვენი მოსაზრება. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან თავისუფალი აზრის სახლის დირექტორი და აგრეთვე სახალხო მართლმადიდებლური მოძრაობის წევრი ქალბატონი ნანა დევდარიანი და აგრეთვე ილიას უნივერსიტეტის პროფესორი, თეოლოგი მამა კახაბერ გურდანიძე. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ, ასე დავარქვის არ ვარაუდოთ ჩვენ დღევანდელი საუბრის თემას, სახელწოდება არის „რატომ სჭირდება დღეს საქართველოში მართლმადიდებლობას დაცვა“. პირველ რიგში მე მაინტერესებს, ბუნებრივია, რატომ გახდა ასეთი ორგანიზაციის შექმნის აუცილებლობა? გულისხმობ ორგანიზაციას სახელწოდებით „სახალხო მართლმადიდებლური მოძრაობა“. და ბუნებრივია, პირველი კითხვით ქალბატონ ნანას მიმართა. კეთილი, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე ძალიან გვაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ბოლოს, როდესაც მე პირადად ჰქონდა დიალოგის მცდელობა, ეს დიალოგი დამთავრდა ძალიან ტრივიალური ხულებით. ხელოვნებაში მაქვს ინციდენტი ტელეკომპანია კავკასალში. მე ვფიქრობ, რომ ამ საკითხებზე მსჯელობა ღიად, საჯაროდ, არ გახსნის დასაწყები იყო, ან შეიძლება დაგვიანებულიც არის. ყოველ შემთხვევაში მე ჩემი პირადი გამოცდილება ამას მიჩვენებს და არ ერთსაუბარი მხოლოდ ზოგადად განათლებულობაზე და მათ შორის განათლებულობაზე რელიგიის სფეროში, არამედ იმაზე, რომ სოციალურ ქსოვილში მიმდინარეობს რაღაცა პროცესები, რომელსაც ჩვენ სახელს არ ვაქმევთ, ან მოწყობ თვალს ვარიდებთ, ან ვეგუებით იმას, რომ ძალიან ბევრი ადამიანი, როცა გაახსენდება და დასჭირდება, წინას არ ჩვენებს, ჩვენებად იყენებს რელიგიურ რიტორიკას, მოდრეალდება და შემდეგ სულიერ განსხვავებული ცხოვრების წესით ცხოვრობს და სხვასაც ამ წესით აცხოვრებს, ასე ვთქვათ. და რაც შეიძლება დაცვას, ახლა თქვენ თუ ატყობთ დასახელებაში დაცვის საზოგადოება არ არის, ხო? ამიტომ დაცვაზე კი არის უფრო, ჩემთვის პირადად უფრო მეტი არის პოპულარიზაციაზე. მე მოგერთეთ, ძალიან მინდოდა, რომ ჩვენი საქმიანობა დაწყებულიყო კონფერენციებით და სემინარებით, სადაც შესაძლებელი იყო სრულიად განსხვავებული აზრების მოსმენა. სამწუხაროდ ყველა ერთად გამოჩნდა პირველად ეს ორგანიზაცია. ხო, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, მე ძალიან ერთხელ შემოშევა ტელევიზიაში, რადიოში და გაზეთში და ძალიან კარგად ვიცი, როგორ შეიძლება გამოაჩინა, როცა გავხსნით ბერკეტებს. მაგრამ თუმცა მე გავამატებ, თუ შეიძლება რომ ტელევიზიით არ მინახავს, თვითმხილველი ვიყავი იმისთვის, სადაც ერთ-ერთი პირველი გამოჩენა იყო სწორედ სახალხო მართლმადიდებლური მოძრაობის წევრების ახალგაზრდების ძირითადად. კეთილია. აი თუ დავუბრუნდებით ასე საკითხს, საკი იმდენად დასვაზე არ არის საუბარი, იმიტომ რომ მართლმადიდებლური ცხოვრების წესს ყოველ ადამიანი პირადად თვითონ იცავს. ისე როგორც ყველა დანარჩენს აზრებს მხოლოდ პირად მაგალითს და არამც და არამც ძალადობით, ან რაღაცა ზეწოლის მექანიზმებით ცდილობს, რომ დანარგოს ესა თუ ის თვალსაზრისით. ასე რომ დაცვაზე მეტად აქ უფრო აქცენტი უნდა იყოს ალბათ სერიოზულ ჯანსაღ დისკუსიაზე საზოგადოებაში. მე ვფიქრობ, რომ დღესაც არ არის დამლენებული ეს, მაგრამ ხატა მე ვარ გამომივიდეს, რომ შედობის პერიოდ შემოვეფრთხია და ჯიბას სტუდიაში მე არც არ შემონდა არ ვთქვა, რომ უკანონობა ცუდია მაშინ, როცა ისჯება დაუშვათ ლიბერალური იდეოლოგიის ადამიანის და ცუდია, როცა ისჯება მართლმადიდებლის. ეს ორივე ცუდია. დღეს ხდება კიდევ ერთი უკანონობის დამოგვირგვინება და ასე ვთქვათ, პროცესი იმართება ასარი გულაშვილის და მისი ვაჟის მიერ საზღვის უკანონო გადაკვეთის გადმოკვეთის გამო გასამართლება. მაშინ როცა საზღვის უკანონო რო გადმოკვეთენ ხოლმე და აღშემოდიან ტერიტორიაზე, მიმღები სახელმწიფო აკეთებს ამას. მოგესალმებით, იგი თავის შეიძლება გაქცეულია წასული საქართველოდან და აფაგი მყოფება. ნუ ახლა რო არ გადავიდეს სხვა თემაზე და არ ვილაპარაკო, მე ვთქვი, რომ ეს კიდევ ისეთივე უკანონობა, როგორიც იყო დაშვებული იმ ადამიანების მიმართ, ვინც დღესაც საპატიმროში არიან, როცა არც ერთ მანდანს არ უჩხუბია და არც ერთ მოძმეს ისინი არ აღმოუჩნია და არ დაუსახელებია. ეს უბრალოდ არ იქნებოდა მართალი არმა. კი ბატონო, საინტერესო იქნებოდა ჩემთვის, თქვენ როგორ შეაფასებდით ბატონ მალხაზ გულაშვილის სიტყვებს, როდესაც ის ტელევიზიით სწორედ ახალი მოძრაობის დაფუძნებისას
შეიძლება ითქვას, რომ პირდაპირ მის ტექსტში და მის გამოსვლაში იყო მუქარა, ვინც მართლმადიდებლობას ასე ვთქვათ, ვინც არამართლმადიდებლურ საქციელს ჩაიდენს, ვინც შეურაცხყოფას მიაყენებს პატრიარქს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ჩვენ მათ პირადად გავუსწორდებით, იყო ასეთი სიტყვები მის ტექსტში. ასევე მის გამოსვლებში არაერთხელ ყოფილა სწორედ აი ასეთი ტიპის პათეტიკა. ის არელიდებოდა არასოდეს ესე ვთქვათ მუქარის შემცველი ტექსტით გამოსვლას. ამას როგორ შეაფასებთ? თქვენ გასაგებია თქვენი დამოკიდებულება როგორ აფასებთ სახელმწიფო, რომელიც მიგაჩნიათ რომ არაკანონიერად ასამართლებს მას? კეთილი. მართლმადიდებლობის სახელით ასეთი ტიპის გამოსვლები შესაძლებელია და რამდენად მისაღებია თქვენთვის, როდესაც მართლმადიდებლობის სახელით ჩვენ ვემუქრებით თუნდაც იმათ, ვინც ან არ არიან მართლმადიდებლები, ან გამოდიან მართლმადიდებლობის წინააღმდეგ ნებისმიერ შემთხვევაში. ერთად ამისკუთვნით, რომ ყველა ადამიანი ლაპარაკობს თავის სახელით და არა ზოგადად ერთობების სახელით. შეიძლება ის მართლმადიდებელია, სხვა შემთხვევაში შეიძლება იყოს სხვა პროფესიის, ან სულაც ათეისტი. ამერიკის სულაზე მეტია ჩემგან კომენტარის კეთება მალხაზის გამონათქვამებზე, ალბათ ჯობს მას დაუსვათეს შეკითხვა. მე ასე არ ლაპარაკობ, იმიტომ რომ არ მიმაჩნია საჭიროებს, მან ასე ჩათვალა და ასე ილაპარაკა. თუმცა ქვეყანაში სადაც უმაღლეს თანამდებობის პირები მუქარის ტონით ელაპარაკებოდა საზოგადოებას და მე შეგახსენებთ, ღმერთი არა გავიცხარეთ და თორემ დაგადუღებთ ჩვენ თქვენ გაგანადგურებთ და ასე შემდეგ. მე მაგალითად ეს უფრო მაშტოტებს, ვიდრე ერთი ცალკე აღებული ადამიანის მიერ გაკეთებული, როცა ძალაუფლებით აღჭურვილი პირი აკეთებს ასეთ განცხადებას. გაგანადგურებთ არ ყოფილა ქალბატონმა. მე ეს გამოგებას გამოსვლაზე საუბრობთ, მე მახსოვს ეს გამოსვლა, რომელიც მე მომეწონა, მაგრამ გაგანადგურებთ. ეს უდივით არ გამაცხადეს გამოსვლაში და არა გიგა ბოკერიასთან და ამის ციტატები არ. მერტი არ გაგიცხარებთ. საუბრობთ მერტი არ გაგიცხარებთ ბოკერიას. იყო ეს ყოველ შემთხვევაში ნებისმიერი ეს განონათქვამი ჯდება გამოხატვის თავისუფლებაში გარდა ძალაუფლებით აღჭურვილი პირების დამოსვლების არ ამაზე შევთანხმდებ. თუმცა მე ვიმეორებ მის განონათქვამებზე მე კომენტარს არ გავაკეთებ ისევე როგორც პასუხისმგებლობას არანაირად არ აღვიარებ. კი ბატონო, ესეი თქვენი პასუხი არის რომ ამ მართლმადიდებლური მოძრაობაში მოძრაობის ნებისმიერი წევრის განონათქვამზე თუ საქციელზე პასუხისმგებლობას ბუნებრივია არ ზიარებთ. თქვენი ეს არის საზოგადოებრივი ორგანიზაცია და ეს არ არის სტრუქტურირებული პარტია, სადაც პარტიის გენერალური ხაზია და მას ეზიარებს ყველა. მაგრამ შეფასება თქვენი დადებითია თუ უარყოფითი, ეს ხომ მაინც შეიძლება თქვენგან ნებისმიერ შეიძლება აინტერესებდეს, როდესაც თქვენც იგივე მოძრაობის წევრებს დადებით. მე მიმაჩნია, რომ ჯობს ჩემი შეფასებები უთხრა მალხაზს და არაერთხელ მითქოს, თუ რამ არ მომწონებია, ვიდრე ველაპარაკო ეთერში, რომ ეს კაცი არ ფარავს. აი თუ ამ ფორმატში იქნება შესაძლებელი დავუშვათ რომ ახალს იყოს თუ მარა მე იყოს თუ ბარ და თუნდაც აი ეს დისკუსია. მაგრამ ბატონო მახაზი თვითონ ისაუბრეთ. კარგი, დიდი მადლობა. 923953 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. მე შემდეგი კითხვით მიმართავ мама კახაბერს და პირველ რიგში ვკითხავ როგორ შეაფასებთ თქვენ აი ამ მოძრაობის არსებობას და დაფუძნებას ჩვენ მოვისმინეთ მოკლედ შესაძლებელია მაგრამ ვიცით რა არის ამ მოძრაობის მიზანი შემდეგ დავინახეთ მათი მოქმედებები როგორ აფასებთ თქვენ და იგივე კითხვით მოგმართავთ თქვენ ხომ არ უქმნის ეს საფრთხეს სწორედ მართლმადიდებლობას მე ماشي მეორედან დავიწყებ უქმნის თუ არა მართლმადიდებლობას საფრთხეს. მართლმადიდებლობა საფრთხეს არაფერი არ უქმნის თუ არა თვითონ როგორც ძანა ქალბატონმა იმ მხოლოდ ის რომ თვითონ პიროვნებებმა თუ თავის თავში არ გაატარეს ის რაც რასაც მართლმადიდებლობა გულისხმობს. ერთად ეს მართლმადიდებლობა არის პიროვნული პოზიცია და პიროვნული ჩართულობა ღმერთს ხდაებს სიცოცხლეში ეს მოკეთე ეს ფაზებით რო ყაზე რომ მართლმადიდებლობა საფრთხეს არაფერი არ უქმნის. ეს იყო ყველაზე დიდი შეცდომა. ნებისმიერი მართლმადიდებლური ქვეყნის ბიზანტიიდან დაწებული, რუსეთიდან დამთავრებული, როდესაც თავიანთ ფიასკოებს, საეკლესიო ფიასკოებს ან სახელმწიფო ფიასკოებს ავრალებდნენ გარეშე ძალებს, რომლის აი ესე დღემდე გრძელდება, ის ჟიდომასონები, ავნავლენცები, ვიღაც ბნელი ძალები და ეს მართლმადიდებლური ქვეყნებს, ეს მეღვინეჭის მომისმენია ესეთი, რაღაც პათოლოგიურად გვდევს ეს რაღაც მესამე ბნელი ძალები და ვერასდროს ვერღებულო პასუხისმგებლობა ჩვენ თავზე. მართლმადიდებლობა არაფერი არ ემუქრება არც ბულაშვილისგან და არც ასეთი სახის ორგანიზაციებისგან. თუ რამე ემუქრება მართლმადიდებელს ემუქრება რა თუ როგორ განხორციელდება თითოეული მართლმადიდებელი რომელიც შეიძლება სარკაცა სენაკში საკანში სენაკში იჯდეს და იქ ლოცულობდეს და როგორ განხორციელებს ეს არის საეკლესიო თეოლოგია და ასე ამოვსის